გვქონდოყურებთ 99 საათზე ჩვენ მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ოცნობზე FM 98. ვინ და რატომ აიძულებდა პროგრეს ბანკის თანამშრომელს კახი კალაძის საწინააღმდეგო ჩვენებას? ქართული ოცნების სამტრედიის მაჟორიტარობის კანდიდატი პოლიტიკური დევნის ახალ ფაქტს ახმაურებს. კალაძის კუთვნილი ბანკის თანამშრომლისაგან სესხის გაცემის შემკვეთად კახი კალაძის დასახელებას მოითხოვენ. ეს კალაძის წინააღმდეგ დაწყებული კამპანიის ერთადერთი ფაქტი არ არის. საქართველოს ნაკრების ყოფილ კაპიტანს ოფიციალურად მისწერეს, რომ სტადიონზე მისი გამოსამშვიდობებელი ამხანაგური თამაში არ შედგება. კახი კალაძე პროკურატურას ზეწოლაში ადანა შაულებს. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ამბობს, რომ მისი კუთვნილი პროგრეს ბანკის თანამშრომელს, რომელიც თაღლითობის ბრალდებით აიყვანეს, სამართალდამცავები კალაძის საწინააღმდეგო ჩვენების მიცემას აიძულებდნენ. ზეწოლის დეტალები დაკავებულმა სასამართლო პროცესზე მოყვა. ერთ-ერთ მათგანს ჩვენი ხელისუფლების მაღალჩინოსნები, კერძოდ პროკურატურაში, სთხოვდნენ, დაჟინებით სთხოვდნენ, მიდიოდა მუქარა და ზეწოლა ამ პიროვნებაზე, რომ დაესახელებინა ჩემი სახელი და გვარი. თითქოს ოპერაცია, რომელიც ბანკში ჩატარდა, გაკეთდა ჩვეულებრივი საბანკო ოპერაცია, ამ ოპერაციასთან დაკავშირებით აქვთ რაღაც პრობლემა სამართალდამცავებს და თითქოს ეს იყო ყველაფერი ჩემი დავალებით, უნდა ეთქვა ამ პიროვნებას. პროგრეს ბანკის ორი თანამშრომელი, მოლარე და კრედიტ ოფიცერი 20 აგვისტოს დააკავეს. გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, ბანკის ხელმძღვანელობა მათგვარებს ჯერ არასახელებს, თუმცა დაკავების ფაქტს უკანონოდ მიიჩნევს. ეს ეხება ჩვეულებრივი სესხის გაცემის ოპერაციას. თანხის მოცულობა არის დაახლოებით $80,000. პოლიტიკურ დევნაზე საუბრობს პროგრეს ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს იტალიელი თავმჯდომარეც. Da parte nostra იმ მომენტიდან, როცა კახი კალაძემ გამოავლინა თავისი მხარდაჭერა ბიძინა ივანიშვილის მიმართ, მაშინვე ჩვენთან მოვიდა ეროვნული ბანკის ინსპექცია, შემოწმდა ყველა კლიენტის ანგარიშები, ასევე ბანკში მიმდინარე ოპერაციები. საერთაშორისო სტანდარტებით მსგავსი ინსპექციის ხანგრძლივობა არის 3 თვე, თუმცა ჩვენ ახლაც იმავე მდგომარეობაში ვართ, როგორშიც ნოემბერში ვიყავით. კალაძის ბრალდებასა და პროგრეს ბანკის თანამშრომლების დაკავების მიზეზებზე პროკურატურაში კომენტარს არ აკეთებენ. კახი კალაძე პოლიტიკურ დევნად აფასებს დინამოს ადმინისტრაციიდან მიღებულ პასუხსაც. ყოფილ ფეხბურთელს გამოსამშვიდობებელი მატჩის გამართვაზე უარი უთხრეს. სათ იყო იტალიური მილანი ჩამოსულიყო 13 სექტემბერს გაგვემართა ეს შეხვედრა, ჩვენ ეს წერილობით მიმართეთ და წერილობით მოგვივიდა პასუხი ვარინასთან დაკავშირებით, რომ სტადიონის მთელი სექტემბრის განმავლობაში ფაქტიურად დაკავებულია, მაგრამ 13 რიცხვში სტადიონი იყო თავისუფალი. კალაძე პირობასდებს, რომ გამოსამშვიდობებელ თამაშს ოქტომბრის შემდეგ გამართავს. ქართული ოცნების ლიდერის დაპირებით უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი პროგრეს ბანკის ორი დაკავებული თანამშრომლის ვინაობაც.